ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი საქართველოში, როგორია შეფასებები? თვითმმართველობის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების სარჩელი ქუთაისის საქალაქო სასამართლოში და მიმართვა პრეზიდენტს, რას ითხოვს მესამე სექტორი. ავღანეთში მოძრაობა თალიბანის მებრძოლების მიერ გამშვებ პუნქტზე თავდასხმას 6 პოლიციელი ემსხვერპლა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 16 საათზე მარიამ ბაშაძე წარმოგიდგენთ. ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის მაიკ პენსის საქართველოში დაგეგმილ ვიზიტთან დაკავშირებით შეფასებები დილიდან კეთდება. საგარეო წყების ხელმძღვანელის განცხადებით, ეს საქართველო-ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის კიდევ ერთი დადასტურებაა. ვიზიტის განსაკუთრებულ მნიშვნელობაზე საუბრობენ ექსპერტებიც. რატი ხვისტანი ჩაგვერთვება ივლისში დაგეგმილი ვიზიტის დეტალები და შეფასებებით, რატი გისმენთ? 31 ივლისი საქართველოს საგარეო პოლიტიკისთვის ნამდვილად გამორჩეული დღე იქნება, სწორედ ამ დღეს ესტუმრება საქართველოს ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი. ეს ნამდვილად არაა ხშირი მოვლენა, მაიკ პენსი საქართველოში 2 დღის განმავლობაში დარჩება და ქვეყანას 1 აგვისტოს დატოვებს. საგარეო საქმეთა მინისტრმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ისაუბრა ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტთან დაკავშირებით, მან აღნიშნა, რომ ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველოსა და ამერიკას შორის არსებული სტრატეგიული პარტნიორობა კიდევ უფრო ღრმავდება. ჩვენ პირველივე ეტაპზე დავამყარეთ ძალიან ახლო და კარგი კონტაქტი უმაღლეს დონეზე ამერიკის ახალ ადმინისტრაციასთან, ასევე გქონდა ძალიან სიღრმისეული განხილვა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის და საქართველოში ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი ასეთ მოკლე პერიოდში. ეს არის დასტური, რომ საქართველო და ამერიკის შეერთებული შტატები ერთად გააგრძელებენ სტრატეგიული პარტნიორობის გაძლიერებას. ექსპერტები თანხმდებიან, რომ ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი საქართველოში უმნიშვნელოვანესი მოვლენაა, თუმცა მათი თქმით, საქართველოს მთავრობამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რათა ეს ვიზიტი გამოყენებული იქნას ამერიკასთან ურთიერთობის კიდევ უფრო განვითარებისთვის და გაღრმავებისთვის და რაც შეიძლება ნაკლები პრობლემა იყოს წარმოჩენილი. საჭიროა რომ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რათა ნაკლებად მოხდეს ამ შეხვედრებისა და დისკუსიების დატვირთვა უარყოფითი გზავნილებით და მაქსიმალურად მოახერხოს საქართველოს ხელისუფლებამ მეტი აქცენტის გაკეთება საქართველო-ამერიკის სტრატეგიულ პარტნიორობაზე და იმ ნაბიჯებზე, რომელიც საქართველოს უნდა გადადგას როგორც ევროპული, ასევე ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზას. დაახლოებით აპრილის თვიდან დაიწყო ამერიკის შეერთებული შტატების გააქტიურება საქართველოსთან მიმართებით, მას მოყვა გარკვეული სახის რეზოლუციები საქართველოს მხარდამჭერი, რომელიც შემდგომ აისახა ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტშიც. ამას მოყვა პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილის ვიზიტი შეერთებულ შტატებში, როდესაც იგი შეხვდა როგორც ვიცე-პრეზიდენტ მაიკ პენსს, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპს. ეს ტურნე მოიცავს ზოგადად 3 ქვეყანას და იგი ძირითადად შეიძლება განვიხილოთ, ასე ვთქვათ, რუსეთის საწინააღმდეგო ტურნედაც კი, რადგანაც ვიზიტები შედგება იმ ქვეყნებში, სადაც ასე ვთქვათ, გადის დაპირისპირების გარკვეულწილად ხაზები ამერიკასა და რუსეთს შორის. ივლისის ბოლოს ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი ჯერ მონტენეგროს ეწევა, შემდეგ კი ესტონეთს, ამის შემდეგ უკვე საქართველოში ჩამოვა. თბილისში მაიკ პენსი დაესწრება საქართველოში ამ პერიოდისთვის დაგეგმილ წვრთნას, რომელიც ამერიკასა და საქართველოს შორის მჭიდრო თანამშრომლობის ფარგლებში იმართება. მადლობთ რატი ხვისტანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოში დაგეგმილ პენსის ვიზიტს საქართველოს პრემიერი გამოეხმაურა. გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერის გამოხატულება. მისივე თქმით, მნიშვნელოვანია, რომ 3 ქვეყანას შორის, რომელიც ვიცე-პრეზიდენტმა ვიზიტისთვის შეარჩია, საქართველოც არის. დღეს ოფიციალურად დადასტურდა ის, რომ 31 ივლისი 1 აგვისტო შედგება ვიზიტი საქართველოში. და ეს რა თქმა უნდა არის გამოხატულება ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერისა საქართველოს მიმართ. ძალიან სასიხარულო ასევე ის, რომ ახალი ადმინისტრაციის პირველივე დღიდანვე ჩვენ მოახერხეთ და დავამყარეთ ყველაზე მაღალი დონის კონტაქტები ახალ ადმინისტრაციასთან და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ 3 ქვეყანას შორის, რომელიც ვიცე-პრეზიდენტმა აირჩია ვიზიტისთვის, ეს გახლავთ ესტონეთი, საქართველო და მონტენეგრო, არის საქართველოს როგორც უმნიშვნელოვანესი პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების.
საქართველოს პრემიერმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე ვენეციის კომისიის პრეზიდენტთან ჯანი ბუკიკიოსთან შეხვედრის შესახებაც ისაუბრა. გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით, მმართველი პოლიტიკური გუნდი მზად არის განაგრძელოს ვენეციის კომისიასთან მუშაობა საკონსტიტუციო ცვლილებების მესამე მოსმენამდე და ასევე პოლიტიკური დიალოგი. კვირიკაშვილის თქმით, მმართველი გუნდის მიერ უამრავი კომპრომისული ნაბიჯი გადაიდგა კონსენსუსისთვის. ვისმენთ ბრალდებებს იმ ადამიანების მხრიდან, რომლებმაც მწვანე შუქი აუნთეს 2010 წლის კონსტიტუციას, სადაც აბსოლუტურად დამახინჯებული იყო დემოკრატიის ყველაზე საბაზისო პრინციპები, არის აბსოლუტურად მიუღებელი. ჩვენ მქონდა შეხვედრა ვენეციის კომისიის პრეზიდენტთან, სადაც განვიხილეთ მთელი ეს პროცესი. მე გამოვთქვი ჩემი მხრიდან მზადყოფნა და ჩვენი პოლიტიკური გუნდის მხრიდან მზადყოფნა გავაგრძელოთ ვენეციის კომისიასთან მუშაობა მესამე მოსმენამდე და ასევე პოლიტიკური დიალოგიც. საქართველოში ვენეციის კომისიის პრეზიდენტის სამდღიანი ვიზიტი დასრულდა. გამგზავრებამდე ჯანი ბუკიკიომ კონსტიტუციაში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციებს შეხვდა. ვენეციის კომისიის პრეზიდენტის განცხადებით, კონსტიტუციის ტექსტი კარგია, თუმცა არის საკითხები, რაც უნდა გაირკვეს. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ ბუკიკიომ აღნიშნა, რომ დღეს უკვე ოპტიმისტურადაა განწყობილი. მისივე შეფასებით, კონსტიტუცია უნდა იყოს მიღებული არაერთი პარტიის, არამედ რამდენიმე პოლიტიკური ძალის მიერ და კონსენსუსი აუცილებელია. ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა მქონდა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, სწორედ მათთან, ვინც ამ პროცესში მნიშვნელოვან როლს ასრულებს, რადგან ისინი არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ მიეკუთვნებიან და არსებულ პრობლემებში აქტიურად არიან ჩართულები. მოგეხსენებათ, მე არაერთი შეხვედრა გავმართე და სასურველი ინფორმაციაც მივიღე. დღეს უკვე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. ჩემი აზრით არსებობს საფუძველი იმისა, რომ ვითარება გაუმჯობესდეს. გუშინმე დიალოგისკენ მოუწოდე ყველა ფრაქციას, როგორც უმრავლესობას, ასევე ოპოზიციას. მხოლოდ ამ მხარეებს შორის გამართული კონსტრუქციული დიალოგი გადაარჩენს კონსტიტუციას. ტექსტი კონსტიტუციისა ძალიან კარგია, თუმცა არის საკითხები, რაც უნდა გაირკვეს და უნდა იქნეს მიღებული არა მხოლოდ ერთი პარტიის, არამედ რამდენიმე პოლიტიკური ძალის მიერ. ცხადია ვსაუბრობთ იმაზე, რომ მიუღებელია ის, რომ დემოკრატიული პროცესების გადავადება ხდება 7 წლით ამ ქვეყანაში და ვფიქრობ, რომ ეს საქართველოსთვის არ არის კარგი. ცხადია ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენს როლზე ამ პროცესში და ბატონი ბუკიკიო ცხადია მიესალმა იმას, რომ ჩვენ ვართ მზად, რომ მოდერაცია გავწიოთ ამ პროცესში. ევროპული საქართველოს საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით ხელისუფლებას საკუთარ ხედვას თავაზობს. მერობის კანდიდატი სელენე ხოშტარიას თქმით, ვენეციის კომისიის პრეზიდენტის განცხადება მაჩვენა, რომ პროცესი ჩიხშია შესული და ერთადერთი გამოსავალი ხალხის აზრის გაზიარება. ხოშტარიამ დღეს გამართულ ბრიფინგზე აღნიშნა, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე უნდა დაინიშნოს პლებისციტი, სადაც გადაწყდება პრეზიდენტის არჩევითობისა და საარჩევნო სისტემის საკითხი. გუშინ ვენეციის კომისიის პრეზიდენტის განცხადებამ კიდევ ერთხელ გვაჩვენა, თუ როგორ ჩიხში შეიყვანა ხელისუფლებამ საკონსტიტუციო ცვლილებების პროცესი. მათი ერთადერთი არგუმენტი თითქოს მათ გააჩნიათ მხარდაჭერა ვენეციის კომისიიდან გაქარწყლდა. ჩვენ თავაზობთ, რომ მივმართოთ ერთადერთ ნორმალურ სახ გამოსავალს, რაც არის პლებისციტი. მიხაილ შვიდკოის თბილისში ვიზიტს დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში გამოეხმაურნენ. პრემიერის სპეციალური მრჩეველი რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში აღნიშნავს, რომ პუტინის შტაბის წარმომადგენელთან პირადი ხასიათის შეხვედრა ჰქონდა, შესაბამისად რუსეთ-საქართველოს საკითხზე საუბარი არ ყოფილა. მისი თქმით, კულტურის საკითხებში პუტინის მრჩეველი თბილისში აქამდეც ყოფილა და ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი არ დაურღვევია. არასამთავრობოებთან და ჟურნალისტებთან შვიდკოის გუშინდელ შეხვედრას ეხმაურება საგარეო საქმეთა მინისტრიც მიხაილ ჯანელიძის თქმით, მთავრობის წევრებს პუტინის მრჩეველთან ოფიციალური შეხვედრა არ ჰქონიათ. ამ ხალხთან ჩვენ არანაირი ოფიციალური შეხვედრები ან მე, ან ვინმე მთავრობის წარმომადგენელს არ ქონია. მე მქონდა პირადი კომუნიკაცია ბატონ შვიდკოისთან, მას დიდი ხანია ვიცნობ. არანაირი კანონი ოკუპირებული ტერიტორიის შესახებ მას არ დაურღვევია. არანაირი სამთავრობო შეხვედრები არ იგეგმება. მე როგორც მოვისმინე, ეს ადამიანი არის საკუთარი პირადი ვიზიტით ჩამოსული საქართველოში, ხოლო არის თუ არა რაიმე დარღვევა რეჟიმის, ეს რა თქმა უნდა შესაბამისი ორგანოების დასადგენია.
აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი დღეს პარლამენტს წლიურ ანგარიშს წარუდგენს. ლაშა თორდიას თქმით, ანგარიში თავმოყრილია ყველა ის გამოვლენილი დარღვევა, რომელიც საჯარო უწყებებში 2016 წელს დაფიქსირდა. გენერალურ აუდიტორს ექნება კონკრეტული რეკომენდაციებიც. გარდა წლიური ანგარიშისა, თორდიამ ცოტა ხნის წინ საკანონმდებლო ორგანოს 2016 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიშიც წარუდგინა. წარუადგენ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წლიურ ანგარიშს, რომელიც ასევე მოიცავს როგორც ასე ვთქვათ აუდიტების მიმართულებით ინფორმაციას, ასევე თვითონ ჩვენს სისტემაში რა გარდაქმნები მოხდა, რა გზას ვადგავართ, რა მიზნები გვაქვს და ასე შემდეგ. ანუ წლიური ანგარიში მოიცავს არა მხოლოდ აუდიტის სამსახურის დასკვნებს, არამედ კიდევ სხვა რა აქტივობები განვახორციელებთ იმისათვის, რომ ჩვენი სამსახური ასე ვთქვათ წინ წაგვეყვანა. პარლამენტმა საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წევრის თანამდებობაზე მაია მელიქიძის კანდიდატურა დაამტკიცა. დეპუტატებმა მელიქიძის კანდიდატურას კენჭი დღევანდელ პლენარულ სხდომაზე უყარეს და მას მხარი 80 დეპუტატმა დაუჭირა, წინააღმდეგ კი 2 წავიდა. საკანონმდებლო ორგანოს მაია მელიქიძის კანდიდატურა პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილმა გუშინ წარუდგინა. მელიქიძე 2016 წლის 14 მარტიდან ეკონომიკურ საკითხებში საქართველოს პრეზიდენტის მრჩევლად მუშაობდა. არასამთავრობო ორგანიზაციები პრეზიდენტს თხოვენ ვეტო დაადოს თვითმმართველობის კოდექსს, რომლის დამტკიცებას პარლამენტში დღეს იგეგმება. თვითმმართველობის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები ქუთაისის სახალხო სასამართლოში სარჩელის შეტანის შემდეგ პრეზიდენტს მიმართავენ. ისინი გიორგი მარგველაშვილს თხოვენ არ მოაწეროს ხელი თვითმმართველობის კოდექსში შესატან ცვლილებებს, რომელსაც პარლამენტი დღეს მესამე და საბოლოო მოსმენით განიხილავს. განცხადებას ხელს 10 არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს. მიმართვა პრეზიდენტს უკვე გაეგზავნა მესამე სექტორის წარმომადგენლები. მარგველაშვილს თხოვენ საკითხის დეტალურ განსახილულად აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით შეხვედრა გამართოს. დადგენილება ჩვენის მოსაზრებით მიღებულია ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კოდექსის მოთხოვნების უგულებელყოფით, ფაქტობრივად არ ჩატარებულა მოსახლეობასთან კონსულტაცია და დადგენილება მიღებულია მოსახლეობის აზრის გათვალისწინების გარეშე. მე ვფიქრობ, რომ აქ პროცედურების დარღვევასაც არ ქონია ადგილი, პარლამენტმა მიიღო დადგენილება რეგლამენტით და კანონით გათვალისწინებული მოთხოვნების შესაბამისად. მეორე მხარე, ასე ვთქვათ, პირიქით ადასტურებს იმას, რომ ესეთ კონსულტაციები იყო, ანუ ეს არის ის საკითხი, რაზეც სასამართლომ უნდა იმჯეროს და სასამართლომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა ხვალიდან ამოქმედდება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, მედიკამენტების მიღება შეიძლება ნებისმიერი ასაკის სოციალურად დაუცველ პირს, რომლის ოჯახის სარეიტინგო ქულა განსაზღვრულია 0-დან 100,000-ის ჩათვლით და აქვს შემდეგი ქრონიკული დაავადებები: გულსის ძახვა, ფილტვის ქრონიკული და ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები. დიაბეტის ტიპი 2-ის მედიკამენტების ყოველი გატანისას პირი აფთიაქში გადაიხდის გატანილი მედიკამენტების საერთო ღირებულების 10%-ს, რაც მინიმუმ 5 თეთრე და არ აღემატება ლარს. ერთჯერადად ბენეფიციარს შეუძლია მიიღოს მხოლოდ 3 თვის სამყოფი მედიკამენტები. ამასთან ჯანდაცვის სამინისტროში გამარტავენ, რომ თუ კი მედიკამენტის გაცემის პროცესში ბენეფიციარის ოჯახს შეეძლება სოციალურად დაუცველთა ბაზაში მინიჭებული სარეიტინგო ქულა და ის აღემატება 100,000, ის ვეღარ შეძლებს მედიკამენტის მიღებას. საჭირო მედიკამენტის მისაღებად. პირველ რიგში ბუნებრივია პაციენტმა უნდა მიმართოს მის ოჯახის ეკიპს ან სოფლის ეკიპს, რომელიც ემსახურება მას. მიმართვის საფუძველზე ექიმი გამოწერს რეცეპტს და ამის შემდეგ ამ რეცეპტით მხოლოდ ერთხელ პირველად დარეგისტრირებისთვის პაციენტი პროგრამის მოსარგებლე მიდის სოციალური მომსახურების სააგენტოს უახლოეს განყოფილებაში. განყოფილებაში მას აწვდიან ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რომელ აფთიაქს უნდა მიმართოს მან. მე ასთმა მაქვს, ბრონქიალური ასთმა 28 წელია მაქვს. ეს 6 წელია სერეტიძე ვარ გადასული. 72 ლარი ღირს, 72 ლარი ძალიან შეძლებული ოჯახისთვისაც ძნელია რომ გადაიხადოს და ეს იმდენად უღრმესად მადლობელი ვარ ჯანდაცვის სამინისტროს, რომ ეს პროექტი განახორციელა. მსოფლიოში მატარებლების წარმოებელი ლიდერი შვეიცარიული კომპანია Stadler Rail AG საქართველოში ქარხნის აშენებას გეგმავს. მემორანდუმს, რომლის მიხედვითაც კომპანია საქართველოში ინვესტირებას მსაწყობდას გამოთქვამს, Stadleris პრეზიდენტმა და საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში მოაწერეს ხელი. ხელმოწერის ცერემონია საქართველოს პრემიერიც დაესწრო. Stadleris პრეზიდენტის განცხადებით, ქარხნის მშენებლობა სავარაუდოდ მომავალი წლის ბოლოდან იგეგმება. ქარხანა შეძლებს როგორც ახალი მატარებლებისა და მატარებლის ვაგონების წარმოებას, ისე სარემონტო სამუშაოების ჩატარებას, განიხილება საექსპორტო შეკვეთებზე მუშაობის პერსპექტივაც.
ვამაყობთ, რომ საქართველოსთან გვაქვს ასეთი კავშირები, რადგან საქართველოს ბოლო წლებში ძალიან სწრაფი ტემპებით გაიარა მოდერნიზაციის პროცესი. მოხარული ვართ, რომ გვაქვს საშუალება ჩვენი წარმოება აქ განვავითაროთ. ახლა ჩვენ წარმოების სქემის ჩამოყალიბების ეტაპზე ვართ, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით 15-დან 20 მილიონი ევროს ფარგლებში იქნება ინვესტიცია. წარმოების დაწყებას შემდეგი წლის ბოლოსთვის გვეგმავთ. შტადლერი არის ხარისხის უმაღლესი მაჩვენებელი თავის სექტორში. ჩვენთვის ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს აქ იმას, რომ ქარხანა იყოს საქართველოში, რომელიც აწარმოებს მატარებლებს, ვაგონებს, ასევე მათ შეკეთებაზე იმუშავებს. თუმცა ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს იმ საექსპორტო პოტენციალს, რომელიც არის რეგიონში. ეს არ იქნება მხოლოდ მატარებლები, ეს უნდა იყოს მეტროს მომსახურების ტექნიკაც და ეს არის ყველაზე ძირითადი. ამის შემდეგ ყველაზე ძირითადი საკითხი გახლავთ ლოკალიზაციის პროცენტი. თარობის ადმინისტრაციასთან საფინანსო კომპანია საქართველოს ერთ-ერთმა დაზარალებულმა მეანაბრემ თავის მოკვლა სცადა. დაზარალებული მეანაბრემ თარობის ადმინისტრაციის ღობეზე აძვრა და თვითდაზიანების მიყენებას ცდილობდა, თუმცა მას ხელი სხვა დაზარალებულებმა შეუშალეს. ადგილზე სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები და საპატრულო პოლიცია იყო მობილიზებული. დაზარალებულები დახმარებას ითხოვენ. შევდიოდი შიგნით კვირიკაშვილი მანახეთ მეთქი, ანუ კვირიკაშვილს უნდა შეხვდეს, სხვა გამოსვა ვინ არის, პრეზიდენტი არ უნდათ, არავინ არ უნდათ, ხალხი არ უნდათ, მარტო თავიანთი თავი უნდათ. შემდეგ არ ვიცი რა მოხდა, გადამეკეტა. ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა აჭარის მთავრობის სახლთან საპროტესტო აქცია. ბათუმის 11-12 მარტის მოვლენებთან დაკავშირებით დაკავებული პირების ახლობლებმა გამსახურდიეს ქუჩა გადაკეტეს და აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან შეხვედრას ითხოვენ. ადვოკატის განცხადებით გაღიზიანებას იწვევს ის ფაქტი, რომ მხოლოდ 2 პირს გაუქმდა საპროცესო შეთანხმება. ბათუმის საქალაქო სასამართლოში 11-12 მარტის მოვლენებზე დაკავებული 9 პირი დღეს ჩანიშნული სასამართლო პროცესი 7 ივლისისთვის გადაიდო. ვითხოვთ ზურაბ პატარაძესთან შეხვედრას. გამოვიდეს ლაპარაკოს გასცეს ჩვენს კითხვებს პასუხი. ეს არის შერჩევითი სამართალი. ვითხოვთ საპროცესო გარიგება აქვს. გაუკეთოს ყველას 6 თვიანები. ეს ადამიანები აპროტესტებენ იმას, რომ განთავისუფლდნენ ბრალდებულები პატიმრობიდან, ასევე იმ შერჩევით სამართალს, რომ პროკურატურამ 2 ბრალდებულს გაუფორმა სხვა პირობებით და ამ პატიმრობაში მყოფ ბრალდებულებს თავაზობს სულ სხვა პირობებს. ანუ რატომ არის შერჩევითი სამართალი მაშინ, როდესაც ერთნაირი დანაშაული არის ჩადენილი, ერთიანი ქმედებებია ჩადენილი და ერთი და იგივე დანაშაულში ედებათ ბრალი. ჟურნალისტ ელისო კილაძის შვილის დავით ხარშილაძის საქმეზე დღეს 5 მოწმე დაიკითხება. მოწმეებს შორის არიან პოლიციელები, რომლებიც დაცვის მხარემ წარადგინა. ელისო კილაძის მტკიცებით ერთ-ერთი მოწმის სამმართველოს უფროსის მანქანიდან გადმოიტანეს ნარკოტიკული ნივთიერება და მის შვილს ჩაუდეს. ხარშილაძე ნარკოდანაშაულისთვის მარჩი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით მისი პირადი ჩრეკისას ნარკოტიკული ნივთიერება ამოიღეს. ჩავიტარებ, როცა საჭიროა. უმოკლეს დროში, როდის? და ნარკორეალიზატორებს რატო არ იჭერ? ვიჭერ. მაგალითად მინდა იჭერა. უამრავ ადამიანებს ვიჭერთ, ვინც დიგოშას რატო არ იჭერ? შენი ბარი გაროზის იქ მონიჭალაში. კარგით რა. რატო რა კარგი? არა, მე უნდა მწვენოდე ეს. შეიქმნება ახალი მტკიცებულება, რომელიც აქამდე საქმეში არ იყო, რომელიც ალბათ დაცვის მხარეს ეს პოლიციელები დაკავებაში ეს საერთოდ ეს იყო საგამოძიებო ოპერატიული საგამოძიებო ღონისძიება, რომელშიც ყველა იღებდა მონაწილეობას. ხელი ვინ მოკიდა დაკავებულ პირს, ეს არ არის მნიშვნელოვანი. ხრეკაში ყველაფერს ესწრებოდნენ, უყურება ნიშნავს, რომ მონაწილეობდნენ. შეპასეთ ფილსერვის ჯგუფმა ახალი ტექნიკა შეიძინა დასუფთავებისთვის განკუთვნილი მანქანები დედაქალაქის მასშტაბით განთავსებული ნაგავშევკრები კონტეინერების დასაცელად გამოიყენება და მოძველებულ წყობრიდან გამოსულ ტექნიკას ჩაანაცვლებს. 29 ერთეული მძიმე ტექნიკიდან კონტრაქტორმა კომპანიამ 16 მანქანა შეპასეთ ფილსერვის ჯგუფს უკვე მიაწოდა. სექტემბრის შუა რიცხვებამდე კი ქალაქში ეტაპობრივად დარჩენილი ნაწილით შემოვა. ახალი ტექნიკის პრეზენტაციას დღეს თბილისის მერი და შეპასეთ ფილსერვის ჯგუფის წარმომადგენლები დაესწრნენ. ახალი ტექნიკის გამოყენებით შევძლებთ, რომ კიდევ უფრო მეტად დალაგებული და მოწესრიგებული ქალაქი გქონდეს. შევიძინეთ, რომ 29 ერთეული ტექნიკა პირველი პარტია უკვე მივიღეთ და შემდგომ 2 თვეში მივიღებთ ასევე დანარჩენ პარტიასაც, რითაც კიდევ უფრო გაუმჯობესდება ჩვენი ავტოპარკი. Შემოვიდა პირველი ტექნიკა ნაგამზიდების სპეციალური საშუალებებით, რომელიც თბილისერვის ჯგუფმა მუნიციპალიტეტის დაფინანსებით შეეძინა. სულ 29 ერთეული, ეს არის პირველი პარტია და სექტემბრისთვის უკვე შემომთლიანი პარტია, ასევე თბილისერვისი გეგმავს ნაგამშეკრები ურნების განახლებას, სხვადასხვა სპეციალური ტექნიკის განახლებას.
ტყის მდგრადი მართვის გაძლიერება საქართველოში საჯარო სამსახურების დაზმობილების პროექტის გახსნითი ღონისძიება გაიმართა. ევროკავშირმა ლიტვის რესპუბლიკის გარემოსდაცვის სამინისტროსთან და უნგრეთის სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად ახალი პროექტი დაიწყო, რომელიც დაეხმარება საქართველოს გააძლიეროს ტყის მართვის სისტემა ევროპული სტანდარტების და საუკეთესო ევროპული პრაქტიკის გათვალისწინებით. პროექტი ტყის მდგრადი მართვის გაძლიერება საქართველოში განხორციელდება 18 თვის განმავლობაში. ეს არის ევროკავშირის დახმარების პროექტი, ეგრეთ წოდებული twinning-ი, რომლის ბიუჯეტი არის 840.000 евро. მოიცავს რამდენიმე მიმართულებებს. პირველი ეს არის სატყეო სექტორის კანონმდებლობის ჰარმონიზება ევროკავშირის კანონმდებლობასთან. მეორე ეს არის სატყეო სექტორის და სინამდვილეების სამსახურების ფუნქციების გაძლიერება და მესამე ეს არის მონიტორინგის და ზოგადად ინფორმაციის გაძლიერება სატყეო სექტორში. მემორანდუმი განათლების საერთაშორისო ცენტრსა და რისკების მართვის და სადაზღვევო კომპანია Global Benefits Georgia-ს შორის. დოკუმენტის მიზანია კომპანიის მიერ ცენტრის საქმიანობის და მისიის ხელშეწყობა და ცენტრის ბენეფიციარებისთვის საერთაშორისო სტუდენტური დაზღვევის ექსკლუზიური პირობების შეთავაზება. ასევე წლის განმავლობაში კომპანია ყოველწლიურად უზრუნველყოფს გარკვეული რაოდენობის სტუდენტების დაფინანსებას უცხოეთში უმაღლესი განათლების მიღების მიზნით. კომპანიის მიერ დასაფინანსებელი სტუდენტების რაოდენობა და სპეციალობები განისაზღვრება განათლების საერთაშორისო ცენტრთან შეთანხმებით. ეს მემორანდუმი გარდა იმისა, რომ სტუდენტებს მისცემს საშუალებას ხელსაყრელ პირობებში შეიძინონ საერთაშორისო დაზღვევა და ჩვენი სტუდენტებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად ჩვენი სტუდენტები მთელი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მიდიან სამაგისტრო და სადოქტორო ხარისხის მისაღებად, მისცემს მათ საშუალებას, რომ მიიღონ როგორც ჯანდაცვის დაზღვევა, ასევე სიცოცხლის დაზღვევა. და რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ ავღანეთში ფარაჰის პროვინციაში მოძრაობა თალიბანის მებრძოლების მიერ გამშვებ პუნქტზე თავდასხმის შედეგად 6 პოლიციელი დაიღუპა. აღნიშნული შესახებ ტელეარხი დალონიუსი ადგილობრივ პოლიციაზე დაყრდნობით იუწყება. პოლიციის წარმომადგენლის განცხადებით თალიბანის წევრები საკონტროლო გამშვებ პუნქტს დაესხნენ თავს. პოლიციელებთან შეტაკების შედეგად 5 მებრძოლი მოკლული, 9 კი დაჭრილია. ერაყის ქალაქ მოსულიდან მშვიდობიანი მოქალაქეების ევაკუაცია მიმდინარეობს მათი უსაფრთხოებისთვის. ერაყის შეერაღებულმა ძალებმა ეგრეთ წოდებული დერეფანი შექმნეს. ქვეყნის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით ქალაქში, სადაც 8 თვეზე მეტია თვით გამოცხადებული ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ იბრძვიან, 50,000-მდე ადამიანია დარჩენილი. მათი დიდი ნაწილი ხანდაზმულები და ბავშვები არიან. ოფიციალური ბაღდადის განცხადებით, ქალაქი ჯიჰადისტებისგან სრულად გათავისუფლდა, თუმცა გარკვეული რისკების პრევენციის მიზნით მშვიდობიანი მოქალაქეები დროებით იძულებით გადაადგილებული პირების ბანაკში განთავსდებიან. ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ერაყის ჯარმა დაეშის მიერ დატყვევებული 20-ზე მეტი იეზიდი გაათავისუფლა. ქიმიური იარაღის აკრძალვის ორგანიზაციამ სამთვიანი გამოძიების შედეგად დაადგინა, რომ ხან შეიხუნში ასადის რეჟიმმა მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ ქიმიური იარაღი გამოიყენა, კერძოდ ზარინი მხუთავი გაზი, რომელიც ადამიანის სიცოცხლისთვის სახიფათოა. აღნიშნული ნივთიერება სასუნთქ ორგანოებს და ნერვულ სისტემას აზიანებს. ქიმიური იარაღის აკრძალვის ორგანიზაციის განცხადებას გაერთიანებული სამეფოს საგარეო საქმეთა მინისტრი ბორის ჯონსონი რამდენიმე წუთშივე გამოეხმაურა, როგორც მან გამარტა, მისთვის გამოძიების შედეგი მოულოდნელი არ ყოფილა. გერმანიის პარლამენტმა ერთსქესიანთა ქორწინების უფლება დააკანონა. კანონის თანახმად ჰომოსექსუალ პირებს ჰეტეროსექსუალი ადამიანების მსგავსი უფლებები ექნება და ქორწინებასთან ერთად ბავშვის აყვანაც შეეძლებათ. კანონპროექტს მხარის 393 დეპუტატმა დაუჭირა, 226 წინააღმდეგ წავიდა, 4 კი თავი შეიკავა. სოციოლოგიური გამოკითხვების თანახმად გერმანიის მოსახლეობის 2/3 აღნიშნულ საკითხს ემხრობა. კენჭისყრის შემდეგ გერმანიის კანცლერმა განაცხადა, რომ კანონპროექტს მხარი არ დაუჭირა, თუმცა კენჭისყრა ქვეყანაში მშვიდობას და სოციალურ ინტეგრაციას ხელს შეუწყობს. ერთსქესიანთა ქორწინების უფლება მსოფლიოს მასშტაბით 20-ზე მეტ ქვეყანაშია დაკანონებული. ისევ საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დაარსებიდან 59 წელი გავიდა. ამ თარიღთან დაკავშირებით საზეიმო ღონისძიება და სამეცნიერო ჟურნალ მრავალთავის 25 ტომის პრეზენტაცია გაიმართა. ხელნაწერთა ინსტიტუტი ამჟამინდელი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი 1958 წლის 30 ივნისს პროფესორმა ილია აბულაძემ დააარსა. დაარსების დღიდან ცენტრი სამეცნიერო საქმიანობას ეწევა. ხელნაწერთა ცენტრის დანიშნულება დღეს მრავალმხრივია, ის არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საცავი ქართული ხელნაწერებისა და პირველ ნაბეჭდი წიგნების. ყოველ წელს ამ დღეს ხელნაწერთა ცენტრის თანამშრომლები და ჩვენი კოლეგები ვიკრიბებით და ვუზიარებთ ერთმანეთს ბოლო წლებში მიმდინარე სამეცნიერო საქმიანობის თაობაზე. ამ კედლებში გაიზარდა
ფილოლოგ-ტექსტოლოგების, ისტორიკოსების, წყაროцовების არაერთი თაობა და არაჩვეულებრივი მეცნიერული მიღწევებით აგვირგვინებდნენ იმ საქმეს, რაც ჩვენმა დიდმა წინაპრებმა ხელნაწერების შექმნით საქართველოში იქნებოდა ის თუ უცხოეთის სამონასტრო კერებში შექმნეს უძვირფასესი ხელნაწერები. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე ხოლმე გემშვიდობებით, ნახვამდის. თუ ბრძენი ხარ